დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და სანამ დავიწყებით საუბარს, ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად გუგუნებ უნდა აღვნიშნო, რომ გამოიყურებით ფანტასტიკურად. მე მათთვის ერთმანეთს გავეუბნებით კომპლიმენტებს. კი, ერთმანეთს კარგად გამოიყურებით, თქვენც კარგად გამოიყურებით და ეს ყველაფერი დამსახურება არის მაღაზიათა ქსელ პრომოც. უხდით მადლობას და ორსეს იმისათვის, რომ ეს ზრუნავენ ჩვენს ჩაცმულობაზე და მაყურებელს კიდევ იმას ვეტყვი, რომ თუ რაიმე დაგაინტერესებთ, ხელმეორედ მოგინდებათ ნახვა ჩვენი გადაცემისა, რა თქმა უნდა ამ ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს ვერცე Facebook ვერცე შუადღე GDS-ზე ნახოთ ყველაფერს. ეხლა კი გადავედით იმ საინტერესო თემაზე, უფრო სწორედ ვაგრძელებ თემას და როგორც საკომ უკვე დაანონსა, საჩუქრის გაცემასაც და მიღებას თავისი ეტიკეტი აქვს. თავისი ემოციებით, როგორ რა ემოციებით უნდა გასცეთ, რა ემოციებით უნდა მიიღოთ. მოკლედ ძალიან ბევრი ქვეწესები არის, რაც ყველამ აუცილებლად უნდა იცოდეს და რა თქმა უნდა, ქალბატონი ნინო ახალაია, პროფესიონალი ადამიანი, ეტიკეტის ტრენერი, რომელიც დაგვეხმარება ყველაფერში დეტალურად გავიგოთ საჩუქრებთან დაკავშირებით, მაგრამ სანამ დავიწყებთ უკვე ამ კონკრეტულ რჩევებს, მე მაინტერესებს ალბათ მოსმედი ჩვენს პირველ ნაწილს, დონალდ ტრამპის საჩუქრის ქართულ მხარემ გავკეთა საჩუქარი, ეს არის ქართული ჩოხა და ზოგადად თქვენ შეფასებით და დამოკიდებულება ამ საჩუქრის მიმართ. ეტიკეტის დონეზე რაღაც პრობლემა ხომ არ არის? ჩოხა რამდენად მიღებული საჩუქარია, ასე ვთქვათ. მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება შეკითხვას, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ორიგინალური საჩუქარი არის უცხო კულტურის წარმომადგენლისთვის. საკმაოდ ძვირფასი, ვიტყოდი პირველ რიგში ემოციური დატვირთვით და როგორც ჩვენი კულტურის ძალიან კარგი მაგალითი ამ ხრივ. და დარწმუნებული ვარ, რომ დონალდ ტრამპის მუზეუმში ძალიან საპატიო ადგილს დაიკავებს. თქვენ ხსენიათ ალბათ, რომ ამერიკაში ძალიან მკაცრი წესები არსებობს საჩუქრებთან მიმართებაში, როდესაც საქმე ეხება თანამდებობის პირებს, მაღალჩინოსნებს, სახელმწიფო დაწესებულებებში მომუშავე ადამიანებს და ამ ხრივ არის ძალიან ბევრი შეზღუდვა. ისევე როგორც ვთქვათ ევროპის დასავლეთ ევროპის ქვეყნებში და ავსტრალიაში და კანადაში. ეს არის ის ქვეყნების ვთქვათ ჩამონათვალი, სადაც საჩუქარი ცოტა სხვანაირად აღიქმება. აქ არ გვაქვს უფლება გადავაჭარბოთ ლიმიტს და ძალიან ძვირად ღირებული საჩუქარი ვაჩუქოთ. სხვანაირად იქნება აღქმული, სავარაუდოდ. ამას აქვს სულ სხვა ქვეტექსტი, ეს უკვე როგორც მოსყიდვის მცდელობა ასე აღიქმება ამ ქვეყნებში. ამიტომ ამერიკაში ბოლოს 2014 წლის იანვრის დადგენილებით ასე ოფიციალური საჩუქარი, საჩუქრის მაქსიმალური ღირებულება არის $375. $375. ეს იმ შემთხვევაში მოქმედებს, როდესაც ეს ჩემთვის გასაგებია, როცა კონკრეტული პიროვნება აკეთებს საჩუქარს და ჩუქრის, ვთქვათ, ელენე კალანტაძე მაგალითად და მას შეიძლება რაღაც ინტერესი ქონდეს, მაგრამ როცა ვთქვათ ერთი ქვეყნის დელეგაცია გადაწყვეტს, რომ ამასთან დაკავშირებითაც, როდესაც ერთი ქვეყნის დელეგაცია უკეთებს, ვთქვათ, ამერიკის კონკრეტული ქვეყნის დელეგაცია უკეთებს ამერიკის პრეზიდენტს ამ შემთხვევაში საჩუქარს, აქაც ეს ლიმიტი მოქმედებს. მაგრამ აქ არის, მათ აქვთ დამცავი ბერკეტები, რაც იმას ნიშნავს, რომ აი საჩუქრები გადადის სახელმწიფო არქივში. იქ ინახება და ეს არის ხალხის საკუთრება. მას შემდეგ, რაც პრეზიდენტი დაასრულებს თავის ვადას, მას შეუძლია საბაზრო ფასად გამოისყიდოს ეს საჩუქარი. აი ესეთი შემთხვევა იყო, მაგალითად 2012 წელს ჰილარი კლინტონმა გამოისყიდა შავი მარგალიტების ყელსაბამი იყო, რომელიც მას აჩუქეს და $920 იყო შეფასებული ეს და გამოისყიდა, რადგან 375-ს აღემატებოდა. მოკლედ ჩვენ არანაირ ლიმიტს არ ვაწყობთ. ესე მაიძროიცა და ღირებულებასთან დაკავშირებით, თუმცა შეიძლება ძალიან ღირებულმა საჩუქარმა საერთოდ ვერ გაგახაროს ისე, როგორც ჩვეულებრივმა ერთი შეხედვით, არა განსაკუთრებით ძვირფასმა, მაგრამ მთელი გულით ნაჩუქარმა. აი, მთელი გულით მინდა გაჩუქო არის. ძალიან დიდი მადლობა ელენეზე. საუბრობთ. აბა, მე თქვენთან ხელცარიელი არ მოსვა.
მეგავხსნა, მე ვიცი რომ აუცილებლად უნდა გავხსნა. ვიცი კი არა ეგრე ვიქცები, თუ რომ მომეტარეთ. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მე მაინტერესებდა, ის იყო პატარა ექსპერიმენტი, თქვენ არ იცოდით ამ საჩუქრის შესახებ, მაინტერესებდა როგორ მიიღებთ. ანუ აუცილებლად. ეს არის ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომა საქართველოში, როდესაც მიგაქვს საჩუქარი, უძღვნი მას მთელი გულით, არ აქვს მნიშვნელობა რამდენად მატერიალურად ძვირფასი არის და ადამიანი უბრალოდ გადადებს მას და აგრძელებს ან თქვათ სტუმრებთან საუბარს ან ჭამას მას ან ასე შემდეგ. მაგრამ სხვადასხვაერის მე მქონია იცით როგორი შემთხვევა ამასთან დაკავშირებით. მე კი რა თქმა უნდა ვიცი რომ რაღაცა არ არის მიღებული ეს წესი, პირიქით უნდა გახსნა, მაგრამ მე ხშირად წესი მქონდა ხოლმე ჩემს ტვინში რომ უხერხული არა თვითონ არის გრძნობს თავი უხერხულად. აი საზოგადოებაში მე ვამობ აი ბევრ ადამიანში ხო აი თქო შეიძლება ისეთი ცვირფასი არ იყოს და ეს რაღაც უხერხული მომენტი რო არის სინამდვილეში ესე არ ხდება ხოლმე მეტყვი რომ რახან ადამიანი ჩუქნით რაღაცას მთელი გულით ის ამას აკეთებს მთელი გულით და ერა მაგარია ეს ვაკოდა აუ როგორ ეხლა ჩავიტკბარუნოთ ჩვენ ამავე დროულად და გაუმასპინძლოთ ჩვენ მიმართაც ძალიან დიდი მადლობა. ზოგადად ასე დავიწყეთ გადაცემის ეს ნაწილი, რომ საჩუქრის მიღებასაც საკუთარი წესი აქვს და საჩუქრის ჩუქებასაც. ხო, მოდი ჩუქები დავიწყოთ. როდესაც გადავწყვეთ, რომ საჩუქარი უნდა გავუკეთოთ, ალბათ ამ შემთხვევაში გასათვალისწინებელია ვისთვის ვაკეთებთ საჩუქარს, მაგრამ ყოველთვის არის, როდესაც გსურს რომ განსაკუთრებით გავახაროთ ადრესატი, ყოველთვის არის დიდი თავსატეხი. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ასეა, ხო? რა უნდა გავითვალისწინოთ? შეგვიძლია ასე დავსვათ ეს. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ თავი საჩუქრის ჩუქების დროს არის ემოციური ფაქტორი და არანაირი ეტიკეტი და არანაირი პროტოკოლი აქ არ არსებობს. თქვენი მიზანი უნდა იყოს ამ ადამიანის გახარება, აი ეს არის ამოსავალი წერტილი. ხშირ შემთხვევაში ადამიანები ამას აკეთებენ მოვალეობის მოხდის მიზნით და ეს ძალიან იგრძნობა. მეორე მხარე ამას გრძნობს. ამიტომ უკეთესია იყოს საჩუქარი ძალიან სადა, არავითარი განსხვავებული რამ არ არის ზურფასე, მაგრამ მთელი გულით მიძღვნილი. და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, კარგია რომ გაითვალისწინოთ ამ ადამიანის სურვილები, მისწრაფებები, ჰობი, ეს უკვე თქვენი საქმეა. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, აი ეს პროცესი მე პირადად ძალიან მიყვარს, ეს ტვინს იჭყლიტავაი რომ ვერ ხდები რა ჯობია რა. მაგრამ არსებობს ადამიანების კატეგორია, რომელიც თქვით უფრო მარტივად უდგება ან საკითხს და ვაუჩერების შეძენით ან ფულადი საჩუქრით შემოიფარგლებიან, რაც არის მიღებული ნორმა. ძალიან უსაღები არის. ხო და ხშირ შემთხვევაში ურჩევნიათ კიდევაც, არა? კიდე რა მე რომ მარწყის ეგეთი საჩუქარი, ანუ იმდენად ვერ מחარებს, რამდენადაც ნაფი არის არჩეული და ჩემამდე მოსული საჩუქარი. იმიტომ რომ როდესაც ადამიანი ჩუქნის ვაუჩერს, გონია რომ ცოტა დაეზარა თავის შეწუხება და ფიქრი იმაზე რა გაგახარებდა. მაგრამ მეორე მხარე აქვს ამ ჩუქრებაუჩერის შეძენას, იმიტომ რომ მაგალითად ბუნებრივია, იმდენად პრეტენზიულია, შეიძლება მე ძალიან ბევრი ვიფიქრო, მას შეურჩიო რა, მაგრამ მაგას არ მოეწონოს. დიახ, აი როდესაც საუბარი გვაქვს აი ესეთ ახლო მეგობრებზე, დედა შვილზე, მამაშვილზე, დაძმაზე, როცა ბუნებრივია რომ მათ ერთმანეთის სურვილები იციან, მაშინ ეს ყველაფერი მისაღები არის. აი მე მაგალითად სულ ცოტა ხნის წინ მივიღე საჩუქარი ესეთი აუჩერი ერთ-ერთი კომპანიის, რაც ჩემთვის, ნუ ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ეს არის საჩუქარი ჩემი უახლოესი ადამიანისგან, რომელმაც ძალიან კარგად იცის, 100%-ით იცის, როგორ მომწონს, ვთქვათ, როგორ მიყვარს პარფიუმერია, კოსმეტიკა, აი ეს ნაწილი. ამიტომ მან ვერ გარისკა თვითონ შეერჩია და უბრალოდ მას ზუსტად იცის, რომ მე ძალიან მინდოდა ამ პერიოდში რაღაც განახლება. ეს უკვე ნაფანია, ესეთი რამე პარფიუმერია რო ძალიან რთულია რო ზუსტად ისურნელია. ეს სხვა შემთხვევა, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ აი ვაუჩერის ჩუქებაზე, ისეთ ადამიანს რომელიც არც თუ ისე ახლობელია ჩვენი, აი ამ შემთხვევაში არ იქნება კარგი ტონი. იმიტომ რომ ეს მართლაც იმის ნიშანია რომ ადამიანმა არ იფიქრა. ან თავი არის ერთი რაღაცა მინდა რომ დავამატო, დღესდღეობით ისიც არის გამართლებული თუ მართლა ძალიან ახლო მეგობარი არის და ხშირ შემთხვევაში არ ვიცი და გინდა რომ ძალიან გაახარო. ხო ვურეკავთ ხოლმე და აი რა გაკლია, აი
ხე რა გაგიხარდებოდა, აი მიმართულება ხო, აი აქსესუარი, კოსმეტიკა თუ რა რა ხო. ეს ის გამართებული. აქ ამ შემთხვევაში იკარგება ის სურპრიზის ეფექტი, მოულოდნელობის ეფექტი, რაც ნუ ბუნებრივია. აქ მილიონი ხერხი არსებობს. შეგიძლია ერთ მეგობარს უთხრა რომ მეორისთვის არჩევდა, რა საარჩევდა და საბოლოოდ სწორედ მას არის. აი მე უფრო აი ამ ტაქტიკის მიმდევარი ვარ, აქ ეტიკეტი არაფერ შუაში, ეს უბრალოდ მოხერხებაზეა და დროის და ენერგიის სურვილის ქონაზეა. ქალბატონინო, ახლა არის კადრები ძალიან ცნობილი ფილმიდან და დასამახსოვრებელი ეპიზოდი, ხო? ხო, ეს ტელეგაჩერი, როდესაც მილო კუნის ჩუბნის სტაფილოს თაიგულს. სტაფილოს თაიგულს. უი, ნატალი, ნატალი პორტმანი მილო კუნის როლში. სტაფილოს თაიგულს, რადგან მას არ სურდა ყვავილები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი, ძალიან მომწონს იმის გამო, რომ არის ესეთი საჩუქრების ჩამონათვალი, ეგრეთ წოდებული უნივერსალური საჩუქრები, ყვავილები, თქვენი ცით, ტკბილეული და ალკოჰოლური სასმელი. ეს სამი კატეგორია არის იმ საჩუქრების, რომელსაც თითქმის ყველას ჩუქნით და ყველას უნდა მოეწონოს. მაგრამ აქაც გვაქვს გამონაკლისები, რომ არსებობენ ქალბატონები, ვისაც ყვავილი ისე არ ახარებს, თქვათ როგორც სუნამო, ან როგორც შოკოლადი, ან როგორც ყველი სასორტი. და არსებობს კიდე უფრო მნიშვნელოვანი რაც არის ადამიანების კატეგორია, რომელსაც ძალიან უყვარს ყვავილები, მაგრამ ალერგიული რეაქციების გამო არ შეუძლიათ მათი ოთახში. დიახ. ამ შემთხვევაში, ნუ კბილეს შეეხება არის ადამიანების კატეგორია, რომელიც ჯანმრთელობის პრობლემების გამო ვერ ერთმევს ამ ტკბილეულს და ნუ ალკოჰოლთან დაკავშირებით ვიცით რომ თქვათ რელიგიური თვალსაზრისით არიან პირები რომლებიც არ იღებენ და ასევე თქვათ რაღაც დიეტური შეზღუდვების გამო ან ჯანმრთელობის პრობლემების გამო არ იღებენ. ამიტომ ეს არ არის უნივერსალური, ანუ როცა თქვათ მამაკაცი რომელიც წარმოიდგენს რომ რა ჩუქოს ქალბატონს ყოველთვის ყვავილებს ირჩევს, ეს ყოველთვის არ არის კარგი გამოსავალი. და ფიქრი აქაც საჭიროა ეგრეთ წოდებულ უნივერსალურ საჩუქრებში. კიდევ ერთი ეპიზოდი ყველასთვის ნაცნობი განახი კადრი, არასდროს რო არ გბეზრდება, მაინც ყურებ. როდესაც ჯულია რობერტსი დაბნეული ზის, არ იცის როგორ მოიქცეს სუფრასთან. ამ შემთხვევაში რაზე მეტყველეს, მოდი ასე ვთქვათ ეს ეპიზოდი, იმიტომ რომ გარშემო არავინ მომყოფებს უფრო უნდა მივაქციოთ ყურადღება, ვიდრე მთავარ გმირს, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი ასევე, სადაც ჩანს, რომ ეტიკეტის ნორმების ფლობა არ გულისხმობს მაინცდამაინც აი სწორი ჩანგლის გამოყენებას. ეს არის ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვანი საერთოდ ეტიკეტის სფეროში, ხო? მთავარია ჩვენ ვიცოდეთ ისე მოვიქცეთ საზოგადოებაში, რომ არ შევიმჩნიოთ, როცა ვიღაცა იმას არ აკეთებს, რასაც უნდა აკეთებდეს და როგორც უნდა აკეთებდეს. ამ შემთხვევაში ეს გაცილებით უფრო ცუდი ტონია, ვიდრე ის, რასაც სხვა აკეთებს შეცდომით, როცა შენ ამაზე რაღაც რეაქციას აძლევ და გამოხატავ. აი ორმა ჯოტმამა ეს ძალიან კარგად აჩვენა, მათ არ შეიმჩნიეს აი ეს უხერხულობები, აი ამ შემთხვევაში მაგათ როცა არ იცის ქალბატონი ანუ როგორ მიირთვას რომელი ჩანგლით საკუთარი კონტაქტობენ და ნიშნებენ ერთმანეთს. და თითქოს ისე იქცევენ, თითქოს ჩვენს ყოველთვის ხელებით მივირთოთ, ჩვენს ყოველთვის აი გაუმარტივა ცხოვრება აი იმ რაღაც კატასტროფულ წამებში ამ ადამიანს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ აი ეს არის ეტიკეტის ფლობა და არა ის რომელი ჩანგალი ვიხმაროთ კონკრეტულ შემთხვევაში. ჩვენ საუბრობდით უნივერსალურ საჩუქრებზე და ისიც აღნიშნეთ, რომ ამ საჩუქრის შერჩევისასაც ძალიან ბევრი დეტალი უნდა გავითვალისწინოთ, მაგრამ რისი ჩუქება ითვლება ყველაზე ცუდ ტონად? შეგვიძლია ასეთი საჩუქრების სია შევადგინოთ? აი რა არ უნდა ტონად ზოგადად ითვლება ძალიან ინტიმური სახის მქონე საჩუქრის ჩუქება. ეს შეიძლება იყოს სუნამოც იგივე, იმიტომ რომ ადამიანმა რომელიც მე ძალიან ახლოს არ მისწევს, არ შეიძლება იცოდეს მე რა ტიპის სუნი მომწონს, იმიტომ რომ სუნები ძალიან მნიშვნელოვანი იმხრივ რა ყველა ვერ ვიტანთ, სხვადასხვა ყველანაირ სუნს. ნუ თუ გაარკვია კარგად და ზუსტად იცის, თუ პრობლემა არ არის. ხო, აი თუ ეს თქვენი ძალიან ახლო მეგობარია, შვილია, დედა, ძმა და რომელიც იცის რას ხმარობთ და ახლობით რა მოგწონთ, მაშინ გასაგებია, მაგრამ ისე ძალიან რთულია გამოიცნო. და ეს არის ცოტა ინტიმური. ასევე არის ნუ რა თქმა უნდა ისეთი ნივთები, რაც შეეხება თქო კოსმეტიკას, სახის, კანის მოვლას, ეს უკვე რაღაც მესიჯს ატარებს, რომ მიხედე შენ კანს ან მოუარე თმას, ასე შემდეგ. შამპული თუ გაჩუქეს, ცუდად არის. ანუ უფრო კრემი ნაოჭების საწინააღმდეგო. ნაოჭების საწინააღმდეგო, ასაკომბრივი, ასაკი რო არის მითითებული.
და არასწორად თუა აი მან საერთოდ არ გგონია რომ გაცილებით უფრო უფროსი ხარ და ჩუქნის აი ამდე წელსებით არა და ორჯერ ნაკლები ხარ სინამდვილეში. დიახ, დიახ. ამიტომ აი ამ ტიპის საჩუქრები ითვლება როგორც ცუდი ტონის მატარებელი. დანარჩენი სხვა მხრივ ეტიკეტის მხრივ შეზღუდვები არ არსებობს. თავარია იყოს თავარია ემოცია. არა, იყოს გულით გაკეთებული და კარგად მიძღვნილი, იმიტომ რომ მირთმევის ეტიკეტიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხშირად ესეც დარღვეულია ჩვენთან, ხშირად არის სიტუაციები, მე ხშირად გქონია ესეთ სიტუაციები, როცა მოდის და შეგაწყვეტი და თვითონ აი აქ მაგალითად მიღების წესზე როცა ცოტა მოგვიანებით იქნება ეს ეპიზოდი, როცა თქვათ ერთი ადამიანი იღებს სასურველს, საჩუქარს, ძალიან გახარებულია, გამოხატავს. აი ეს არის ძალიან სწორი ემოცია, რა თქმა უნდა, აქ გაშარჯებულია. ძალიან სწორი ემოცია საჩუქრის მიღების მაშინვე გახსნა, მოიყო, გაოცდა, გადაირია. და მეორე მხრივ გვაქვს აი ცოტა ხანში ვიხლავთ აი ქალბატონის რეაქციას, რომელიც არ ანუ ვერ ფარავს აი ამ მოპირებას. ეს რთულია რაღაცა, თითქოს ბეწვის ხიდზე გადი ხარ, იმიტომ რომ ერთია ვიცით რომ უნდა გავხსნა საჩუქარი, მაგრამ მეორეა რომ არ მოგვეწონოს. Ну, და ეს ყველაფერი არ შეგები. ხოლმე წინასწარ უნდა შეამზადოთ თავი, აი, ან დაბადების დღეზე, ან ახალ წელს, რომ შეიძლება იყოს ისეთი საჩუქრები, რომლებიც ძალიან აკაკი ხარდებათ, მაგრამ თავი არ შეიძლება. აი, აი, აი. როგორც ამ შემთხვევაში ხდება? საკო ყოფილ ხარ ესე? არ მახსენდება სხვა ჯერ. Ну, ყველაფერი მიხარია, ხო იცი, აი, ძალიან პატარა წრიული. აი, ზუხსის რომ აი ესეც შეგიძლია დადგა, ესეც შეგიძლია დადგა. მრავალ ფუნქციური ვერ დამალო, ეხლა და ეწყინა, ხო? ანუ ესეც წესი, რომელიც გასათვალისწინებელია, დავფაროთ ჩვენი ემოცია, იმიტომ რომ ეს საჩუქარი მართლაც გან კონკრეტულ შემთხვევაში არის გულით ნაჩუქარი და თქვენ რა შეხება საჩუქრის მირთმევას? ამასაც აქვს თავისი წესი, იმიტომ რომ ხშირად არის შემთხვევა, როდესაც ადამიანი მოდის შენთან სახლში. დავუშვათ ესეთი სიტუაცია და უჭირავს რაღაც ან ყუთიან ჩანთა და შენ ვერ ეკითხები რა არის, იმიტომ რომ შეიძლება ეს მისი ნივთია, მაგრამ ეჭვი გაქვს რომ რაღაც მოიტანა. არც ის ამბობს არაფერს, ვერ შენ ვერ ეუნები. დადის ამ ნივთით და ბოლოს სადღაც მაგიდაზე ან როიალზე ნახავ რომ დატოვა. ან და მან იგულისხმა რომ აი ეს შოკოლადი ან და არაფერი არ გითხრა, ისე წავიდა. ან უბრალოდ დადო და შენ დაინტერესდი რა არის და მე თქვა რომ ეს შენ ჩემკარ. ეს არის შეცდომა. ეს არასწორია. ანუ სტუმრად მივდივართ. მივდივართ თელი ზარზე, იმით უნდა გადავცეთ საჩუქარი. რაც არ უნდა თქვენ თვლიდეთ, რომ ეს არის ძალიან მინიმალური რამ და უბრალო. არ აქვს ამას მნიშვნელობა. საჩუქარი ეს არის ყოველთვის ძალიან ისეთი ამაღლებელი მომენტი, რაც შესაბამისად უნდა იყოს შესაბამისად დაფასებული და მიღებული. რადგან ვახსენეთ ესეთი შემთხვევა, რომ მივდივართ სახლში ვიღაცასთან და მიგვაქვს საჩუქარი, ან ხვდებით პირიქით. აქ კიდე რა შეცდომა თომას ვუშვებთ, როცა ვამბობთ თან, რომ ძალიან კარგი მასპინძლები ვართ და სტუმრობა შესაბამისი ვიცით, რა არის ყველაზე გავრცელებული, რასაც ვთქვათ მაგალითად დახვედრისას, სტუმრის დახვედრისას ვუშვებთ, ხო? დახვედრისას აი ყველაზე გავრცელებული და ყველაზე ესეთი თემა, რაც დებატებს იწვევს ყოველთვის ჩემს მოსწავლეებში, არის მაგალითად ის თუ საჭიროა თუ არა ფეხზე გახდა, როდესაც მივდივართ სხვასთან სახლში. მე თქვენი აზრი მაინტერესებს პირველ რიგში. თქვენთან სახლში როგორ არის? ანუ თქვენ როგორც მასპინძელი როგორ გაქვთ? მე არასდროს. მე ვხდი ვინაიდან და რადგანაც პატარა მგავს სახლში და მე მარა მე დავწმუნდი რომ ნამდვილად ურიგო არ იქნება, მაგას თუ ყველა ოჯახი აიღებს მაგალითად. ხო, უხერხულობას ქმნის, მაგრამ მე რომ ერთგვარ უხერხულობას უქმნის სტუმარს, შესაძაც ეუბნები რომ სანამ შემოხვალ ფეხსაცმელი გაიხადა და მაგრამ ყველას არა. ყველას არა. ეხა მე რომ მოვალ მე თქვი და არ მე უხერხულობა არ ჩავარდე. მე თუ ყველას არა. აი და ჩალდა ფეხსაცმელში. აი ესეთი დებატები გვაქვს ყოველთვის ჩვენ, იმიტომ რომ არის ნაწილი, ვინც ამას ითხოვს, ну, თხოვს, ასე სტუმრებს, არის ნაწილი, რომელიც კატეგორიულად წინააღმდეგია. და ეტიკეტი ამ ხრივ არ ცნობს ფეხზე გახდას, ითვლება, რომ სტუმარი იმდენად მნიშვნელოვანია, რომ შენ საკუთარ თავზე უნდა აიღოს იატაკის გასუფთავებაც მერე და შენთვის მთავარი უნდა იყოს მისი კომფორტი და არა შენი, ვთქვათ, დისკომფორტი, ჭურჭელი.
ბახილები ელენე და ბახილებიც მქონდა. არის ბახილების სერც, რომ ძალიან უხერხულია სტუმრის, რომ სტუმრად მოვიდა, არის ლამაზად გამოწყობილი, აქვს შესაფერსი ფეხსაცმელი და შენ თავაზობ ოთახის ფეხსაცმელს. ხო, აი ეს არ არის ოთახის ფეხსაცმელს ერთჯერაც გაუხსნელ საკუთავ ყველა მომარსაც. ეს ბუნებრივი ქოშე ყველაფერი კარგად არის ამ ხრი, მაგრამ არის უარესი შემთხვევები. ქალბატონო ნინო, ჩვენ ახლა რაღაცა ერთგვარი მსუბუქი სუფრა თუ როგორ შეგვიძლია ჩვენ აპერიტივის? კი. რა უნდა გავითვალისწინოთ, ან რა შეცდომა დავუშვით თქვა, როდესაც აი მიდიხართ ჩვენთან მობძანდეთ სტუმრად და გხვდებით აი ამ რაღაცა. ეს ძალიან კარგი ჟესტი არის, როდესაც თქვენ გაქვთ წვეულება ან რაიმე ტიპის შეკრება, სანამ არაპუნქტუალური ქართველები ყველა შეგროვდება. შეგიძლიათ და სტუმრებს შესთავაზოთ აპერიტივის სახით, სხვადასხვა სასმელი და მისაყოლებელი, ვთქვათ, შეიძლება იყოს მარილიანი, ჭღირები, ჩიფსები, ყველის ასორტი ღვინოსთან ძალიან კარგია, ვთქვათ, ცქრიალა ღვინოსთან შეიძლება იყოს მარწყვი და ასე შემდეგ. და სანამ ყველა შეიკრიბება, ყველა არის კარგად ძროს და არ იგრძნობა ეს დაძაბულობა, რომ დროზე გაცივდა ხაჭაპური და ასე შემდეგ, ხო? ამ დროს განსაკუთრებული წესები არ არსებობს. მთავარი არის ის, რომ ზოგადი ეტიკეტის, მაგიდის ეტიკეტის მანერები ვიცოდეთ. Ну, ამ შემთხვევაში ჩვენთან წარმოდგენილი არის ორი ტიპის სასმელი. ბუნებრივია, ვთქვათ, ეს პირობითად გვაქვს აღებული წითელი ღვინის ბოკალი და თეთრი ღვინის ბოკალი, ეს არ შეესაბამება კლასიკური წითელი, ეს არის უბრალოდ ნიმუშისთვის. საერთოდ ბოკალს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ როგორც სომელიები გვარწმუნებენ, სხვადასხვა ფორმის ბოკალში ერთი და იგივე ღვინო სხვადასხვა გემო აქვს. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჯონის წყალობით ეკოლოგიური. თქვენ ალბათ იცით, ხო, რომ ერთმევის წესი ღვინის ბოკალის ხელში დაჭერის წესი არის. აიო. დიახ, ალბათ. ეს არის ასევე ძალიან ხშირად დაშვებული შეცდომა. როდესაც ხელს კიდებენ ამ ადგილას, იმიტომ რომ ჩვენი თითები სასმელს ათმობს, ათბობს პირველ რიგში, მეორე ეთყობა უკვე ნათითურები, ხო? ეს არ არის არც ლამაზი და არც, ნუ, ღვინის გემოს შესაგრძნობად არ არის. და თქვენი სტუმრობა ჩვენთან არასდროს არ არის ხოლმე საკმარისი, იმიტომ რომ არ ყოფნის და სულ ხრჩება რაღაც, რაც უნდა ვისწავლოთ, ასე რომ დარწმუნებული ვარ, გამეორდება თქვენი სტუმრობა, გამეორდება, აღარ ქვია ხო, ყოველთვის გვახარებს, როცა ჩვენთან ხარ, ასე რომ შევისვენოთ ჩვენთან. ბუჩქის გაკეთება ეტიკეტში ხდება. ეტიკეტში, მაგრამ დამარხვიეთ ამჯერად. ხანდახან უნდა დაირღვეს წესები. გმადლობთ კიდევ ერთხელ, შევისვენებთ ცოტა ხნით და დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ საინტერესო ამბებით.